საქველმოქმედო განცხადებამ საზოგადოების დახმარება 17 წლის ვანო ხარაიშვილს სჭირდება. ახალგაზრდა მკურნალობს მადრიდის ქირონა სალუდის საუნივერსიტეტო კლინიკაში დიაგნოზით ჯალღუზისებრი სხეულის ავთვისებიანი სიმსივნე. ექიმების განცხადებით სასიცოცხლო დაუცილებელია სასწრაფოდ ჩატარდეს ღეროვანი უჯრედების გადანერგვა. პროცედურა 64,000 ევრო ჯდება. ოჯახს აღარ აქვს დარჩენილი ფინანსური რესურსი და დახმარებისთვის საზოგადოებას მიმართავს. ყველას ვისაც შეუძლია 17 წლის ვანო ხარაიშვილის დახმარება, თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე შეუძლია.